თქვენ ეს საგარეო პოლიტიკა და რუსეთთან უფრო დამთვარი ურთიერთობები მოგწონთ ვიდრე დამთვარზე ძახი ამას ძალიან პრაგმატული ურთიერთობებიკაც ჩვენ არ არის განცხადებები რომ თუ რაღაცა ესე ჩვენ ვიომებთ და ყოველთვის გავაკეთებთ არა და ვიომებთ იმიტომ რატო შევიქნები ძალიან მალე და უკვე სერიოზულად ვიომებთ როგორც არის ეს გამოსავალი საქართველოში ნატოსა და ევროკავშირში გაერთიანება თქვენი აზრით ბატონ გიორგი რა საქართველოსთვის არის ეს გამოსავალი, არის ეს უსაფრთხოების გარანტია. აი მე ხედავდი რომ მოგიყვანეთ იდენტურობა ჩვენი ძველ ქრისტიანულ და ბერლინისტურ სამყაროსთან, ანუ ვართ ნაწილი. ეს ისე ხდება, იცით? აი წაიგეთ გუმილოვი, რომელიც ამბობდა რომ ეს რომელ გუმილოვი, იცით? აი პოეტის და ანახმატოვიშვილი ცნობილი, რომელიც სწავლობდა ეთნოსების განვითარებას. აი ეს ყველაფერი ეწერება, რასაც ჩვენ ხდება. აი უკრაინაში რა ხდება ახლა? მექანიკურად ხრუშჩოვმა აიღო და ამ ეთნოს, რომელსაც ქვია უკრაინელები, ანუ ვინც იყვნენ მათ კაზაკები ერქვა თუ აი ტარას ბულბა ესეა. მიუხატა ეს ნაწილი, რომელიც აბსოლუტურად სხვა ეთნიური შემადგენლობის არის. აი უკვე კონფლიქტია, ხედავთ? ყირიმის გული, ხო ცოტა და. დიახ, ყირიმი და ეს დანარჩენი ნაწილები. ანუ თქვენ მიგაცნიათ, რომ ყირიმი არ არის უკრაინის ნაწილი? რასაკვირველია, თუ ჩვენ ობიექტურები ვიქნებით და ისტორიას გადავიკითხავთ, რუსეთმა მან გააკეთა დიდი საქმეები. თურქეთი მოაშორა. აი აქეთ აი ამ სივრცე სადაც რუსები უკრაინელებს ხოლმე